Taisis მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე მუშაობას უკვე შეუდგა დირექტორის მოვალეობის შემსრულებლის განმარტებით ახალ სასწავლო წელს ფუნქციონირებას 56 ჯგუფი გააგრძელებს. Ადგილობრივი თვითმართველობის დახმარებით წელს შენობა სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაუტარდება. Ხარჯებისთვის საჭირო თანხები უჯეტიდან უკვე გამოიყო. Ტენდერის ჩატარების შემდეგ კი შენობაში ყველა ინფრასტრუქტურული პრობლემა მოგვარდება. Ია ვერულაშვილმა ჩვენთან საუბრისა სასახლის გასულ სასწავლო წელს შეაფასა. Operaში გაკეთდა ჩვენი ფოლკლორის კაბინეტის წრის ბავშვების მოძიებული მასალებით სახალხო მთქმელები ჩამოვიყვანეთ. ეს იყო გრანდიოზული პროექტი და ეს წლებია მიმდინარე მასპინძლობს ამ სახალხო მთქმელებს ჩვენი ქალაქი და ყველაზე მთავარი, რომელიც ყოველწლიურია არის ფაქტიურად, მაგრამ რესპუბლიკური გახდა ჩვენი შარშან, ჩვენი რეგიონალური კონფერენცია ვაზი საქართველო ვაზის კულტურული სამშობლო, რომელიც მთელ საქართველოს მოიცავდა.